ინდიელები მეგობრებო. მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ დავით ლაცაბიძე და დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი. მოკლედ, როგორც იცით, უნდა მეყიდა ანკესი. შევარჩიე ერთი ადგილი, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ჩავდივარ, იმიტომ რომ სულ ეკალ ბარდებია. თან პლუს ამას ძალიან საშიში ადგილია. წინაზე აქეთ რო ვიყავი, აქეთ მუშაობს ერთი ადამიანი და იმან მითხრა, რომ ძალიან ბევრი გველიაო რა. მოდა, რა ვიცი, ქვებით კი შევამოწმე და იმედი არაფერი არ მეცემა. გავიხლართე. მოკლედ, მაინც უნდა ჩავიდე რა. რაც იქნება. ეხა პატარა ის არის, ჭაობივით ადგილია. ერთ სამცალი კუ დავინახე. რა ვიცი. და სადაც კუა იქ გველი იშვიათია, როგორც იძახიან და. რა ვიცი, ნელა ჩავდივარ რა. აი ესეთი. აი, ხედავთ? ის ქათამია მგონი. ანიხვი. რა ვიცი, ჯერჯერობით სამშვიდობო. მოკლედ, ეხა ჩვენ როგორ გავუძურეთ. დავაბრახუნოთ ფეხები, რომ დავართხოთ მაინც. აგინდა შვილო დაეტიე სახლში. წავედით აბა. აქ ჩამოვდივარ, რომ ეს ანკესი მინდა გავტესტო რა. რა ვიცი, მედია. ყველაფერი კარგად დამთავრდება. აი, ხედავთ მეგობრებო. აი, კუც ჩამოვიდა წყალში. იქიდან. პატარა ამაზონის ის არის რა, ჯუნგლები. შეხედეთ რა ლამაზია. ყველაფერი აქ, შხამიანი, უშხამო. შეიძლება ნიანგი იყოს. დიდი ხნის ჭაობია მოკლედ რა. თან ეხა ვამოწმე გზადაგზა, რომ სადმე არ იწვეს. ყველაზე საშიში რაც არის. დანარჩენი იყოს ჯანდაბას. ჯერჯერობით არ შემხვედრია. ხმაურით მოვდივარ და კარგია რა, ხმაურით რომ მოძრაობ. ჩამოვედი. აი მეგობრებო, კუ 1 2. აი ესეთი ის არის ჭაობიანი ადგილი. ხო და გავსინჯავ ეხა ანკეს. ჯერ ავაწყობ, გაჩვენებთ რა ვიყიდე, რა ჩამოვიდა. მერე ავაწყობ და მოვიშვრი წყალში. იმ ადამიანმა მითხრა, რომ შეიძლება ლოქო იყოს. შეუსაბამო დროა, სათევზაოდ. გათენდა უკვე და დაახლოებით 11-12 საათია და ამ დროს ნაკლებია შანსი, რომ თევზი დაიჭირო, ანუ არ იქნება აქტიური, მაგრამ წინაზეც მასე მეგონა, მაგრამ ჩაგდებული არ მქონდა, რომ დავიჭირე და ეხლა ვწდი. ძირითადი არის, რომ აი ეს გავსინჯო ეს ანკესი. მოკლედ გაჩვენებთ ეხლა ყველაფერს დეტალურად რა. საყვალად წვანან კუები. 3 ცალია. აგე 1 2 3. ერთი აქედან ჩამოვიდა წერან. მოკლედ ძალიან კაი ადგილია რა. დავიწყოთ აბა. მოკლედ პირველი გაჩვენებ ჯოხს. რა ჯოხია? აი ეს არის კასტინგის ჯოხი. ნუ სპინინგისთვისაც გამოდგება, მაგრამ ამას უმაგრდება სხვანაირი ჯოხი, ის კოჭა რა, სპეციალური კოჭა უმაგრდება. თავისი კოჭა, ეგეც წამოღებული მაქვს, გაჩვენებთ მაგასაც. აი ესეთი მეორე მოყვება კიდე დასამაგრებელი, უმაგრდება თავზე და სიგრძე გამოდის 2 მეტრი და 10 სანტიმეტრი. ხო. 8 გრამიდან 25 გრამამდე შეგიძლია რომ ითევზაო აი ამ ჯოხით, ანუ სატყუარებით რა. 8 გრამიდან 25 გრამამდე. მოკლედ ეხა ავაწყობ ანკესთან. თან კიდევ გაჩვენებთ ნივთებს. რა ვიყიდე? ასევე მეთევზეები თუ მიყურებთ, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ ხოლმე რომელი სატყუარა გამოვიყენო, რომელ თევზზე, ანუ ძირითადად ეხა
რასაც უყურებ ხოლმე, ქაშაპზე იმაშვებიან ხოლმე, თევზაობენ ხოლმე და ქარიყლაპიაზე. შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარები, რჩევები მომწეთ ხოლმე მეთევზეებმა განსაკუთრებით რა გამოვასწორო და რითი ვითევზაო, რომელი სატყუარა უფრო უკეთესი იქნება, ანუ რამოდენიმე სატყუარა შევარჩიე და გაჩვენებთ ყველაფერს. აი ესეთი კოჭაა, ესეც კასტინგის კოჭაა, ძალიან კარგია, ანუ სპინინგის კოჭა არის სხვანაირი. ეს გამოირჩევა იმით, რომ უფრო ძლიერია, ანუ მძიმე თევზებზე შეგიძლია თევზაობა ამით. ზოგადად ეს კოჭა არის ძალიან დიდი მინუსებით. ანუ ბევრი იძახის, რომ იხლართება თუ სწორად არ იცი მოსროლაო რა, ანუ სატყუარის გასროლა თუ სწორად არ იცი, დიდი შანსია რომ აგეხლართოს. ამიტომ რაღაც ვიდეოები ვნახე, როგორ უნდა დარეგულირება, რომ არიდო თავი ახლართვას, ძუის ახლართვას. მაგასაც გაჩვენებთ, როგორ უნდა გაასწორო და არეგულირო, რომ არ აგეხლართოთ ძუა, წნული. ძუა ამაზე არ გამოიყენება წნული. წნულსაც გაჩვენებთ. მოკლედ ეს აი ეს ვიყიდე, კიდე თევზების ჩასაყრელი. ამაში გადავიხადე, მოკლედ ფასებსაც გეტყვით, დიდი ალბათობით დაგაინტერესდებათ. ეხლა ზეპირად არ ვიცი, ამიტომ ტელეფონი დამჭირდება. რაში რა გადავიხადე? ამ ჯოხში გადავიხადე დაახლოებით 30 ლარი. ყველას გეცოდინებათ, ჩინური საიტი როა Temu, მანდედან გამოვიწერე. ფასი უწერია 235 ლარი და ფასდაკლება იყო 87%-იანი. მე ხა ამ ფასებს რო უყურებ, ძალიან გაბერილი მგონია, ანუ 235 ლარი ეს ჯოხი არ ეღირება. სავარაუდოდ მწარმოებელი დაადებდა ამას სადღაც 100-100 ლარს მაქსიმუმ. $30, $35 თვითონ მწარმოებლისგან. ხო და ეხა Temu მაინც ბერავს ფასებს, რომ რაღაცა ვითომ სასწაული ფასდაკლება, მაგრამ რეალურად ამდენი არ ეღირება 235 ლარი. ასევე ეს კოჭაც 36 ლარი მაქვს გადახდილი და უწერია 105 ლარი. ნუ 105 ლარი რომ შეიძლება ღირდეს, საკმაოდ მძიმეა და ხარისხიანიც ჩანს. ნუ ამაში გადავიხადე სად არის 2.20 7.35-ის ნაცვლად. კიდევ მაქვს აი ესეთი სატყუარებია თევზის, სილიკონია. მღერიან, სიმღერის გაკეთილები აქვს და აი ესეთი თევზია. აქეთ ერთი ნემსკავი და მეორე აქვს სამიცალი ნემსკავი აი ესეთი. ესე წამოვაცვავ და რომ მოყავს, ანუ აი ესე კუცაქანავებს, რომ თევზის ყურადღება მიიპყროს მტაცებელი თევზის და დიდი შანსი გქონდეს დაჭერის. ეს არის 1, 2, 3, 4, 5 ცალი და ამაში გადავიხადე 5 და 50. 10 და 49-ის 9 ლარის ნაცვლად. დიდი ალბათობით ამით დავიწყებ. ხაკ წინ კადრი რო გაჩვენოთ, სამიცალი კუზის და მიყურებს. განხილოს უყურებს. მოკლედ, კიდე აი ესეთი ოქროსფერი ტივტივარა სატყუარა. სამიცალი ნემსკავი აქვს ამასაც. ნუ ძირითადად ყველა არის 5 გრამი, 5 გრამიდან 10 გრამამდე, 15 გრამამდე მაქსიმუმ. ამაში გადავიხადე, ეს მაინტერესებს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ყველა აქებს ამას. ოქროსფერია და ძალიან იზიდავს თევზსო. ხო, ამაში გადავიხადე 2.60. შემდეგი არის აი ესეთი სატყუარები. ეს ძალიან იზიდავს თევზს, როგორც ვიცი, იმიტომ რომ მტაცებელ თევზს ჭამა უყვარს და ყველაფერს ჭამს ხოლმე. სხვადასხვა ფერია, 7 ცალია და ამაში გადავიხადე 6.60. კიდე აი ესეთი კიდე ნემსკავების ნაკრები. ამაში არის 50 ცალი და არის 3 ნომრიდან 12 ნომრამდე და ამაში გადავიხადე
2 და 0.3 თეთრი, ანუ 2 ლარი რა. ძალიან კარგია, ანუ დაახლოებით 6 დღეში ჩამოვიდა, 7 დღეში, ერთ კვირაში ჩამოვიდა აი ეს ყველაფერი. ხო და მოცდა ღირს, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ძვირი ღირს ეს ყველაფერი. აი ეს კიდე საქართველოში რა, ქალაქში საერთოდ გამიჭირდა ამის შოვნა კი არა, ვერც ვიშოვე. ეს არის ტივტივით რო თევზაობ, ღამე რო ითევზაო, ჩააგდებ, თავზე უყენდება მეგობრებო, აი ესეთი ფოსფორია და იტენება ეს ფოსფორი ძალიან კარგი რაღაცა, ანუ მრავალჯერადია. თავზე დაუყენებ, როგორც კი ჩაწევს თევზი წყალში, გაწითლდება და განიშნებს იმას, რომ თევზი დაჯდა. აი ესეთი სატენი მოყვება ამას, თავისი სპეციალური. ამით დატენი და წაიღებ ხოლმე ნებისმიერ დროს გამოგადგება. ძალიან კარგი რაღაცა, ანუ ერთჯერადი არ არის და კარგია. ამაში გადავიხადე დაახლოებით 10 ლარი. საქართველოში კიდე ძალიან ძვირი ღირს დარწმუნებული ვარ, ორმაგი ფასი შეიძლება იყოს მინიმუმ 20 ლარი. შემდეგი არის მეგობრებო, აი ესეთი მატლის ფორმის რაღაცა, ფერადები. სხვადასხვა ფერი ავარჩიე, იმიტომ რომ მაინც არ ვიცი ჯერ რომელი უფრო შესაბამისი იქნება საქართველოში ჩვენ თევზებთან. ამიტომ სხვადასხვა ფერი ავარჩიე, რომ რომელიც უკეთ იმუშავებს, იმას გამოვიყენებ ხოლმე ხშირად. ამაში გადავიხადე 70 თეთრი და არის 2, 4, 6, 8 ცალი. 8 ცალია, 8 ცალი ფერია აი ამაში. ესეც კარგი რაღაცა, დარწმუნებული ვარ, კარგად გამომადგება. შემდეგ აი ესეთი სატყუარის დასამაგრებელი ძუაზე. ამაში არის 20 ცალი და გადავიხადე 2 და 70 მეგობრებო, აი ამაში. არ ვიცი საქართველოში რამდენი ღირს, ნამდვილად არ ვიცი, შეიძლება ორმაგი ფასი იყოს ესეც. აი ესეთი კიდე ანალოგიურად, არ ვიცი ხა, გამოცდილი არ ვარ ამ საქმეში, რა ქვია ამას ქართულად არ ვიცი. ესეც იგივე, ანუ სატყუარას ამაგრებ ძუაზე პირდაპირ რა. მოკლედ, პირველ რიგში მაგრდება კოჭა, დავამაგროთ კოჭა. ესე მარტივად ჩასვრავ, მოარგებ. ძალიან ადვილია, ნებისმიერი ადამიანი დამწყებით, გონზე რო არ იყოს, შეძლებს ამის დაყენებას. დამწყებით, ხა ესე ვთქვი გეგონება, მე 10 წლიანი გამოცდილება მქონდეს. მეც დამწყები ვარ. მეც ბევრი რამე არ ვიცი და ნელ-ნელა ვსწავლობ. აი ეს კარგად გადაუჭერო, არ მოგიწურეს თევზის დაჭერის დროს. всё, მზად არის. აი ესეთი მშვენიერი, კარგი კოჭაა. ხო, ეხა გავუკეთოთ წნული, ეს ეხსნება გვერდიდან ამას. აი ესე. და გამოდის გარეთ. აი ეს რაღაც დეტალი, რაზეც წნული ეხვევა. ჯერ ჯოხი გავასწოროთ. აი ესე ჯოხი დავამაგროთ. და ჯერ რა თქმა უნდა ამაში გავატაროთ. აი ასე. ერთი, ორი. სამი, 4, 5 და 6 ცალი რგოლი აქვს მეგობრებო. აი ასე. შემდეგ გავატარებთ რგოლი აქვს სპეციალური, რომელიც ახვევს წნულს, მაგაში გავატარებთ. აი ესე და გამოვიტანთ გარეთ ამას. აი ესე გამოვიტანთ. უბრალოდ აი აქედან რა, გამოვიტანთ. შემდეგ რომ ამაზე დავახვიოთ. ამის კვანძს ეხა კარგად ვერ გაჩვენებთ. შეგიძლიათ ნახოთ YouTube-ში ახლოდან როგორ კეთდება. აი ეს დაიჭერ და ცოტა სიგრძე მივცეთ. ძალიან ბევრი ვიწვალე სხვათა შორის პირველად რო ვაკეთებდი აი ამ კვანძს, მაგრამ მაინც ვერ ავით ისე კარგად.
პრინციპს მივხვდი. აი ესე გაიკვანძება. შემდეგ უკვე 3 თითით ესე დავიჭერთ. აი ესე. და ვაკეთებთ როგორ რაღაცას. მოიცი ცოტა შევამცირებ. აი ეს. კვანძი არ არის კარგად გადაუჭიმოთ კიდე. აი ასე. ძალიან მარტივად მოძრაობს. კარგია. 3 თითით დავიჭერთ და მოგვაქვს აი ესე 1 და მეორე. აი ესე გაკეთდება. აი ესეთი რაღაცა და ამას წამოვაცვავთ აი ესე. შემდეგ დაიჭიმება ესე და გავჭიმავთ კარგად, გემრიელად. მეგობრებო. всё. აი ესე კარგად გემრიელად არის ახლა გადაჭერილი და ნაკლები შანსი იქნება იმის, რომ თუ ბოლომდე გავიდა ძუა, რომ გაწყდეს ან გაძვრეს ან რაიმე მსგავსი. всё. ეს ზედმეტი მოვაცალოთ. შემდეგ უკვე შიგნით შევიტანთ მეგობრებო, აი ამას. აი უყურეთ როგორი რაღაცა აქედან შემოდის. ეს შევიტანთ, ჩავსვავთ. და გადაუჭერთ აი ამას. ასე. всё. გამას გავჭიმავთ და 1-3 წრე აი ეს დავატრიალოთ მაინც კარგად. აი ასე დავატრიალოთ. აი როგორი ხვევა მეგობრებო, ნახეთ. всё. ეხლა შეგვიძლია უკვე დავახვიოთ ძუა სწრაფად. ანუ ამ ჯოხის პრინციპი არის მეგობრებო, აი ეს, რომ ამოტრიალებული გაქვს. სპინინგის ჯოხი პირიქით გიჭირავს აი ესე, ეს გიჭირავს ამოტრიალებული. თავის პლუსებიც აქვს, მინუსებიც აქვს. უფრო ზუსტად შეგიძლია ისროლო. და აი ესეთ ადგილებში კარგია, რომ სადმე თუ გამოედება, უფრო გამძლეა, არ გიწყდება. შვენიერი, აი სიმძიმე ქონია თვითონვე წნულს რა, აღარ ჭირდება ჩადება სხვაგან. რა ვიცი, იძახიან ხოლმე, რომ წყალში უნდა დატოვო, ცოტა ხანიო, 1 დღე მაინც და მერე დაახვიო. და ეგ მგონი ძუაზეა და ამაზე არ არის. რავი, პირდაპირ ვახვევ. ზოგადად სუპირდაპირ მაქვს დახვეული ძუები და არასდროს არ გამწყვეტია. მოკლედ საკმარისია გაივსო თითქმის. აი ეს ადგილი გაივსო და საკმარისია ახ გადავჭრი და დაუყენოთ უკვე სატყუარა. აჰა. ასე. ეს აქალი. ამას დაუმაგრებ მეგობრებო, რომ სატყუარები ადვილად შევცვალო. მაგრამ ძალიან სქელი ჩანს და შეიძლება წყალში გამოჩნდეს. მწვანეა, დიდად შეიძლება არ გამოჩნდეს, იმიტომ რომ წყალი ცამფერია. ვცადოთ მაინც ამით. მოკლედ ეს წნულები, წნული კი არა, კვანძის გაკეთება. ჩემი სუსტი წერტილია. 4-5 ჯერ უნდა გადაახვიო აი ესე. და კარგი გამოდის. თავში ახლა მაინც ერთ კვანძს კიდე გავუკეთებ, რომ მარტივად არ გაძვრეს. მოდი დავიწყოთ თევზით. სატყუარა თევზით. აქ არის. აი ამით დავიწყებ პირველი. წამოვაცვათ მარტივად მეგობრებო. ასე.
ეს წარმოიწმება, შეიკრება და всё, მზად არის. ამას ახლა მოვხსნი დამცავებს. ესე. ნახოთ, ჩავაგდოთ და ვცადოთ თუ არა და მე იქით მდინარეც არის და იქით გადავინაცვლებ, იქითაც ვწდი. თუ დავიჭირე ხო კარგი თუ არა და არც მაღაზია არ ვიდარდებ დიდად, იმიტომ რომ თუ დავიჭირე მაინც უნდა გავუშვა. უბრალოდ მაინტერესებს ანკეს რა შეუძლია, როგორ მუშაობს იმ პრინციპით, რა პრინციპიც ვნახე. გასროლა რა, რო არ ამეხლართოს. მზად არის. აი ასე. წავედით ახლა ვისროლოთ, აბა. მაგრამ ჯერ მოდი პრინციპს ავხსნი. როგორი პრინციპი აქვს ამის გასროლას. ალბათ კადრში ხედავთ სატყუარას. ამას ავწევთ მაქსიმალურად ბოლომდე. უყურეთ როგორი რაღაცა. ამას არა ჯერ აი ამას ციფრები სადაც აწერია აყვავს მაქსიმალურზე, ანუ 12 ზოგს 10 აწერია, ну მაქსიმალური სადაც იქნება აყვავს 1-დან მაქსიმალურამდე და შემდეგ უკვე აი ამ ტორმუზს რაც აქვს ტორმუზი, ნელ-ნელა მან თავისუფლებთ, ვატრიალებთ და დაშვებას რო დაიწყებს. უყურეთ, აი ვატრიალებ ხა, აი ამით. უყურეთ, მოიცა ჯერ დაუჭერ მოიცა. ესეც კარგად არის. всё. ხო, აი ამის გახსნა დამავიწყდა. ეს უნდა გაიხსნას, რომ განთავისუფლდეს. დავიწყებთ დატრიალებას. აი ასე, ვატრიალებთ და აი წამოვიდა, ხედავთ? წამოვიდა, მაგრამ გაჩერდა. ცოტას კიდე მოვუშვებთ, всё, მიწაზე დაეშვა. ეს უკვე მზად არის. всё. აი ესე გავუშვებთ, წამოვიდა. მაგრამ დატრიალდა. ეს არ მაწყობს მე, ანუ აი ეს კიდე გადატრიალდა რა. და ამ დროს სიხლართება ხოლმე. ხო და ცოტას ახლა ტორმუზს კიდე დავუჭერ. ავწიოთ. ანუ ძირითადად თავარი არის რომ აი ეს მექანიზმი რაც ტრიალებს გასროლის დროს უკან არ დატრიალდეს რა. ანუ დატორმუზდეს წყალში ჩაგდების დროს. დავუჭიროთ ჯერ და დავუშვათ. აი წამოვიდა. ნორმალურია მგონი. აბა. კი. ჭაობია რა, ჭაობიანი ადგილია. ნაგავი მოყვება მარტო. თან დაბალი ადგილია აშკარად. იმედია კუს არ დავიჭე. მოკლედ მეგობრებო, რამოდენიმეჯერ ჩავაგდე, მაგრამ ძალიან დაბალი ადგილია. რა ვიცი, აი ყველაფერს ედება, რაც კი გამოსადებია. ეხა გადავალ სხვა ლოკაციაზე და იქითაც ვწდი, ანუ მდინარისკენ გადავინაცვლებ და მდინარეზე ჩავაგდებ. კარგი ადგილია, წყნარი ადგილია, მშვიდი ადგილია, მაგრამ სათევზაოდ არ გამოდგება. პლუს ამას კიდე რაღაცა მგონია, რომ აქ საერთოდ თევზი არ იქნება. მოვიბარგე. მივდივარ. ხო. კიდე რა უნდა გითხრათ, მოკლედ. როგორც იცით, დავინტერესდი ამ სფეროთი, ამ თევზაობით. ჭირდება ამისთვის ნავი მეგობრებო. თუ გააკეთებთ დონაციას, შეგიძლიათ მიუთითოთ თქვენი სახელი და გვარი დანიშნულებაში. ხოლო, როდესაც უკვე ნავს შევიძენ, თითოეულის სახელი და გვარს დავაწერ ამ ნავზე და იმოგზაურებს ძალიან ბევრ ადგილზე ჩემთან ერთად. ასევე კომპანიებს თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ გამომიგზავნოთ ნავი და გადავიღოთ ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეო. მინდა რომ მრავალფეროვანი არხი იყოს. ძირითადად რაღაც ექსტრემალური სიტუაციები მიყვარს. ხო და ექსტრემალურ სიტუაციებში მინდა რომ გამოვცადო ჩემი თავი და ნავიც ძალიან მჭირდება ამისთვის. ამიტომ თუ სურვილი გექნებათ დაადონატეთ, ან კომპანიებს თუ სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ გამომიგზავნოთ. ერთ-ერთ კომპანიასთან მქონდა საუბარი,
ნავთან დაკავშირებით, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შედგა ეს ყველაფერი. არა უშავს. აუცილებლად შევიძენ და აუცილებლად გადავიღებ ძალიან კარგ ვიდეოებს. მოკლედ გადავალე ხა იქით და გავაგზავნოთ დინარიდან უკვე ვიდეო. ისე მეგობრებო, ერთი რაღაცა მაინტერესებს, ანუ მე ასე ვარ და თქვენს თუ ეგრე ხართ, დამიწერეთ. ანუ ერთი რაღაცის კეთება დიდი ხანი არ მიყვარს ხოლმე. ჩვენი პაპის დროინდელი ხალხი, მამების დროინდელი ხალხი რაღაც საწარმოებში რომ მუშაობდნენ 30 და 40 წელი, აი მაგაზე მაქვს საუბარი. რანაირად შეუძლიათ რომ აი ესე 30 წელი და 40 წელი იმუშაონ ერთ ადგილზე. კი ეხა სხვა გზა რო არ გაქვს და მარტო წარმოება მაგ დროს ვერაფერს ვერ იზავს სხვა. და მაგ პერიოდში კიდე საქართველოში ძირითადად სოფლის მეურნეობა იყო და წარმოება, როდესაც დამთავრდა მეორე მსოფლიო ომი, დაიწყო, აშენდა საწარმოები. დღეს მრავლად გვაქვს პროფესიები და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც ადამიანი, ანუ ისე განვითარდა ტექნოლოგია და ასე შემდეგ, რომ ჩემი აზრით ერთი საქმე არ უნდა აკეთოს მთელი ცხოვრება. სხვადასხვა რაღაცა განსაკუთრებით ახალგაზრდება, სხვადასხვა საქმე უნდა ნახოს, სხვადასხვა სპეციალობა, ჰობი და ასე შემდეგ. მეც ახლა თევზაობა დავიწყე, ესეც ერთ-ერთი ჰობია, ასე ვთქვათ, ახალი. ასევე იარაღი მიყვარს ძალიან და აი ესეთი რაღაცები და სულ ახალ გამარჯობა. როგორ ხართ? სასიამოვნოა. შეგიძლიათ მეგობრებო, აი ესე მოხვიდეთ ხოლმე, ვედრა წამოიღოთ. მოწველოთ 1-2 ლიტრა რძე. წაიღოთ ხოლმე გზადაგსა მიირთვათ. ხო, რას ვიძახდი, ანუ აი ჰობი და ასე ვთქვათ ერთი და იგივე საქმის კეთება მოსაბეზრებელი არის თითქმის. ეს მოქმედებს ფსიქოლოგიაზეც, სულ ერთი და იგივეს რო აკეთებ. ადამიანს არანაირი мотиваცია აღარ აქვს და მე იკეტება საკუთარ თავში, გონია რომ არაფერი არ შეუძლია, გონია რომ არაფერი არ გამოსდის სხვა, მაგრამ რეალურად არ ცდილობს. უნდა ცადოთ მეგობრებო, ბევრი რაღაცა უნდა ცადოთ და გამოცადოთ. თუ არ გამოგივათ, მაგაზეც არ ინერვიულოთ და არ იდარდოთ, იმიტომ რომ ცხოვრება ასეთია, ყველაფერში კარგად ვერ ვიქნებით, ყველაფერს იდეალურად ვერ გავაკეთებთ და ყველაფერში წარმატებას ვერ მივაღწევთ, ამიტომ არ დაიხიოთ უკან არასდროს, ცადეთ, ბევრი რამე ცადეთ და ბევრი რამე შეეჭიდეთ, ასე ვთქვათ. ბევრი პრობლემაც გექნებათ და ბოლოს რო გაიმარჯვებთ, იტყვით რომ მე შევძელი და მე ეს ყველაფერი გამომივიდა. აი ეს არის ძალიან კარგი მეგობრებო, ადამიანის ფსიქოლოგიისთვისაც და ყველაფრისთვის. დიდი ხანი ადამიანი არ ცხოვრობს 60-70 წელი, 80 წელს თუ მიდის ადამიანი ძალიან კარგია და რა ვიცი, ერთფეროვანი ცხოვრება ნუ გვექნება. ვიყოთ მრავალფეროვნები, ვიყოთ ბედნიერები და ვიპოვოთ ჩვენი თავი პირველ რიგში. რა გვინდა და რისი კეთება გვინდა. ინდიელები მეგობრებო. ცხენზე არიან ამხედრებულები და მიაქროლებენ. მეცხვარეები არიან სავარაუდოდ. ასულები არიან მთაზე. ენაცოლე. ჩამოვედი. შევწვდი აი აქ. დინარიდან შემოდის წყალი და გუბდება. შემდეგ უკვე იქით გადავალ. თუ რამე დავიჭირე ჩაგერთობით აუცილებლად. ჩავაგდებ ხა და ცოტა ხანი გავჩერდები, გავერთობი. მოკლედ მეგობრებო, ჩემი რეკომენდაცია ამ ჯოხს კარგია, ნელ-ნელა დავამუღამე, კარგად დავამუღამე თან. ანუ აი ეს მუხრუჭი რაც აქვს, ტორმუზი თუ რაღაცა რა, რაც აჩერებს ამას ჩაგდების დროს. უკვე ჩამოვიყვანე 4-ზე და ისე ვისვრი, ანუ ეს რაც უფრო დაბლა ჩამოგყავს, უფრო შორს მიაქ რა, უფრო სწრაფად ტრიალებს. ხო და
12-დან ჩამოვიდი, წარმოიდგინე 4-ზე, ანუ პრაქტიკაში კარგად ავითვისე რა, ასე თუ ისე, ბევრჯერ ვისროლე უკვე. ხო და კარგი რაღაცაა მოკლედ, აი უყურეთ, ესეც მეორე მუხრუჭი რაც აქვს. აი უყურეთ, როგორ სწრაფად ეშვება უკვე. პრაქტიკაში მოდის ყველაფერიო რა. ნახეთ? აი, როგორ სწრაფად ეშვება და წეღარანელა ეშვებოდა, ანუ ბოლომდე მქონდა ყველაფერი რა. დაყენებული 12-ზე მქონდა ეს და ესეც მაქსიმალურზე ეს მუხრუჭი აქეთ ამ მხარეს რო აქვს. აი სროლითაც გაჩვენებთ ახლა. ანუ აი ჩვეულებრივად ძალიან მარტივად შეგიძლიათ რომ მოისროლოთ რა. როდესაც მოისვრით, აი მოიცა ამოვიყვან ახლა. ამოვიტან და გაჩვენებთ რა უნდა გააკეთოთ რა. აი უყურეთ მეგობრებო, ამას გავუხსნით, ესე იხსნება და ვсё, ეს უკვე თავისუფალია. მოსროლის დროსაც, ანუ აი, როდესაც გადააგდებთ, აი ეს დაიჭირეთ. ამით, თითით, ცერათით დაიჭირეთ, რომ არ ჩაიხლართოს და არ აიბლანდოს რა. ეგ უკვე მაღალ სიჩქარეზე რო გექნებათ დაყენებული. დანარჩენი უკვე, აი თუ აიბლანდა, კიდე შეგიძლიათ ნელ-ნელა წინ გაუწიოთ ეს. აი ნახეთ, რა მგრძნობი არის, ანუ ძალიან მაქვს უკვე დაშვებული რა. ხო და ეს ნელ-ნელა წინ გაუწევთ ხოლმე და გაასწორებთ და წამოიღებთ. თუ იმ შემთხვევაში ზემოდან კიდე დაიხვია რამოდენიმეჯერ, წამოიღებთ ესე და ვсё. მოკლედ ძალიან კარგი რაღაცაა. მეორე ბოლოში გდია, აი უყურეთ. აი ნახეთ სად გდია მეგობრებო. და გამოვიდო კიდევაც რაღაცას. მაგრამ საკმაოდ ძლიერია, ნახე, რამხელა რაღაცა მოაქვს. საკმაოდ ძლიერია მეგობრებო. აიცა ესე გაჩვენებთ. აი ნახეთ. რა კარგი რაღაცაა. დავიჭირეთ ოღონდ რაღაცა. აჰა, всё. მარტივია ძალიან. აი ეს ჩავარდით, დაინახეთ. აუ ძალიან ადვილი სახმარია. აი ეს წამოიღებთ. всё. კარგი ანკესია ერთ სიტყვით. აი ეს არის საკეტი. ამით ან თავისუფლებთ და ვარდება. აი უყურეთ რას გეუნებოდით, ხედავ? ეხლა რომ სიჩქარე მაქვს ძალიან რა, ანუ აჩქარებული მაქვს ძალიან, რომ შორს გადავარდეს. ნელ-ნელა შეგიძლიათ აი ესე გაწიოთ. ანუ ამის მინუსი ერთადერთი არის აი ეს. მაგრამ ამასაც გამოცდილება ჭირდება მეგობრებო, ჩვეულებრივად. აჰა, всё. განთავისუფლდა. მორჩა. ახ შეგიძლიათ უკვე ჩაკეტოთ, წამოიღოთ. მორჩა მეგობრებო. ამის მინუსიც მოგვარებულია. პრაქტიკაში მოდის ყველაფერი ზოგადად. ცოტა რთულია, მაგრამ კარგია რა, სასიამოვნოა ძალიან. მოკლედ მეგობრებო, დამიწერეთ აუცილებლად, დარწმუნებული ვარ მეთევზეები მიყურებენ, დამიწერეთ აუცილებლად, სადაც წავიდე და რომელი ადგილი მოვინახულო რა. ვეცდები რომ იქიდან ვითევზაო და დავიჭირო თევზი. აქ ახლა კარასი იქნება სავარაუდოდ. თან ისეთი პერიოდია არ არიან აქტიურები. ხო და წავალ ისე დროს, შემდეგში რომ დამიწერთ კომენტარს, ახლა ალგეთი ვიცი, ერთი არის ალგეთი. სადმე აი აღმოსავლეთ საქართველოში აი ადგილი სადაც არის, სიამოვნებით წავალ დავრჩები კიდევაც და ვითევზავებ კიდევაც. ეს ვიდეო იყო რომ აი ეს გამოჩნდა თქვენთვის ჩემი ახალი ანკესი რაც არის. და დიდი ალბათობით ვიცოდი კიდევაც რომ ვერ დავიჭერდი, იმიტომ რომ შესაფერისი არ არის არც ამ სატყუარებისთვის, არც ამ ანკესისთვის ეს ადგილი. შეიძლება შესაფერისი იყოს, მაგრამ არასწორად მქონდა შერჩეული დრო, ამიტომ რა თქმა უნდა ვერ დაიჭერ, ხო? დროსაც და სატყუარასაც სწორად შევარჩევ აუცილებლად თქვენი დახმარებით და აუცილებლად დავიჭერ ძალიან კარგად და ძალიან გემრიელად თევზს და აუცილებლად შემოგთავაზებთ ადგილზე მომზადების ვიდეოსაც, ადგილზე რომ მომზადებ და მივირთმევ კიდევაც. არ დაგაუწყდეთ რომ გამოიწეროთ ახლა, დაალაიქეთ ვიდეო და დამიწეროთ კომენტარები აუცილებლად, მჭირდება თქვენი დახმარება. მოკლედ დაგემშვიდობებით, ჯანმრთელობას გისურვებთ, კარგად ყოფნას გისურვებთ და აი ესე რომ გახვალთ ხოლმე, გისურვებთ რომ თქვენთვის
სასურველი რაოდენობის თევზი დაიჭირეთ, თორემ ისე ნუ გააკეთებთ, რომ თლად გაწყვიტოთ და სხვას არ დაუტოვოთ. ყველაფერი ზომიერად უნდა გავაკეთოთ. მშვიდობას გისურვებთ და ჯანმრთელობას. კარგად იყავით.